გადაცემო. Საღამომშვიდობის დღევანდელ გადაცემაში გესაუბრებით დაავადებაზე, რომელიც არა მხოლოდ საქართველოში, თუმცა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მზარდია. დაავადებაზე, რომლის გამომწვევი მიზეზებიც ჯერ დადგენილი არ არის, თუმცა სამიზნე ორგანოებს გული, თირკმელი, თვალი, ნერვული სისტემა და სისხლძარღვები წარმოადგენს. მედიცინის საათის დღევანდელი თემა შაქრიანი დიაბეტია. Რამდენად ძლიერია დაავადება ორგანიზმის წინააღმდეგ და რა გზები არსებობს გართულებებისაგან თავდასაცავად. ვიდრე გადაცემის სტუმარს გაგაცნობთ, ვნახოთ სიუჟეტი. Shakriani diabeti, dava de baromis gamovlineba, soplius mashtabit oval tormet elt at your magdeba, chronicle dava de bata jupskane kutuneba. Igi organism she nakshirs lovanits vlistarve with mim dinariops. Ratstavism hriv silovan, schimovan, vlas arvevs. Niftierabatats vlistarveva, sishulshi, shakris donis momatebit vlindeba. Shakris donis momatebas showed the organism she acet onist agroveba, gamuitsios, rats intoxicatis sapuzulich deba. Intoxicatiaski adamiani comam de mihaus. დაავადება, რომლის გამომწვევ მიზეზებს მსოფლიო ჯერ კიდევ იკვლევს, რამდენიმე კლასად იყოფა, მათგან უმთავრესია შაქრიანი დიაბეტის ტიპი პირველი, რომელიც ახალგაზრდა ასაკში ვითარდება და ტიპი მეორე, რომელიც გენეტიკას და ჭარბწონას უკავშირდება. მეტად გავრცელებული ტიპი 2 დიაბეტი, რომელიც შედარებით მოზრდილ ასაკში ვითარდება, ასოცირებულია გენეტიკასთან, მემკვიდრეობასთან, ასოცირებულია ჭარბწონასთან. შეიძლება იყოს ასოცირებული ამ დროს ადგილი აქვს ინსულინ რეზისტენტობას, ანუ ინსულინი ორგანიზმში გამომუშავდება, მაგრამ ვერ აღიქვამს პერიფერიამ ინსულინს. არის შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1, ეს არის ძირითადად ასოცირდება აუტოიმუნურ დაავადებებთან, შესაბამისად ხდება პანკრეასის ამ უჯრედების მონელება, შედეგად აღარ გამომუშავდება ორგანიზმში ინსულინი და ეს ადგილი აქვს ინსულინის აბსოლუტურ დეფიციტს. ეს ძირითადად ახალგაზრდათა დიაბეტი ეწოდება ამას. ცალკე გამოყოფენ გესტაციურ დიაბეტს დაავადების ეს სახე ორ სულებში ვლინდება. შეიძლება დარჩეს დიაბეტი, შეიძლება უკვე განვითარება მოხდეს, ანუ გესტაციის ასაკის დამთავრების შემდეგ. ნაყოფზე შეიძლება რისკები არსებობს იმ მხრივ, რომ შეიძლება გამოიწვიოს ნაყოფის ძირითადად იწვევს მაკროსომიე, შეიძლება ჰიპოქსია გამოიწვიოს, შეიძლება აბორტი გამოიწვიოს, შეიძლება უტრაჩობადობა გამოიწვიოს. კატეგორიებად იყოფა გართულებებიც, ეს არის ადრეული და მოგვიანებითი გართულება. პირველი შემთხვევა არის დიაბეტური კომა, რომელიც სისხლში შაქრის როგორც მაღალი, ასევე დაბალი დონითაა გამოწვეული. ასეთ დროს კრუნჩხვის განვითარების საშიშროებაც არსებობს. შაქრიანი დიაბეტის მოგვიანებითი ფორმა, როდესაც პაციენტი არიცავს ექიმის რეკომენდაციას, არ ღვევს დიეტას, არ იღებს მედიკამენტებს, არ ემორჩილება ჯანსაღი ცხოვრების წესს, რაც სხვა ორგანოების გართულებებს იწვევს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანო, რომელსაც დაავადება ვნებს თვალი ამ მკურნალობა განსაკუთრებით, დიაბეტური რეტინოპათიისას რთულდება. დიაბეტური რეტინოპათია არის სწორედ ის დაავადება, რომელიც იწვევს მხედველობის პროგრესულ და მკვეთრ დაქვეითებას. მართალია წლების განმავლობაში მიმდინარეობს ეს დაავადება. დაავადების პირველ სტადიაში ხშირად ადამიანი ვერც კი ამჩნევს, რომ ეს დაავადება არის. დიაბეტური რეტინოპათიის ბოლო სტადია, პროლიფერაციული დიაბეტური რეტინოპათია თავის გართულებებით, ტრაქციული ჩამოცლა, რუბეოზი, მეორადი გლაუკომა, როდესაც ჩვენ უკვე მივდივართ იმისკენ, რომ როგორმე შევინარჩუნოთ თვალი, არ ქონდეს ადამიანს ტკივილი და საბოლოო ჯამში ძალიან ხშირად მივდივართ ენუკლეაციამდე, ანუ თვალის ამოღებამდე. შაქრიანი დიაბეტი ხშირად გულის დაავადების მთავარი მიზეზი ხდება. ძირითადად გავრცელებულია გულის იშემიური დაავადებები, თუმცა არსებობს განსაკუთრებული შემთხვევები. როგორ წესი იშემიური დაავადება, ეს არის ტკივილი გულგერდში და მისი სხვადასხვა ფორმები. ხოლო რაც შეეხება შაქრიანი დიაბეტიან პაციენტებს, აი ეს ფენომენი სხვადასხვა ტიპით გამოვლინდება. ზოგჯერ საერთოდ არ არის ტკივილის ფენომენი და ეგრეთ წოდებული იშემიური დაავადება მიმდინარეობს მუნჯი იშემიური დაავადების სახელწოდებით, ანუ ტკივილის არ ქონით მიმდინარეობს. რამდენად სწრაფად შესაძლებელია განვითარდეს მსგავსი პათოლოგია? ეს ძალიან ინდივიდუალური გახლავთ. ეს დამოკიდებულია თვითონ შაქრიანი დიაბეტის ფორმაზე, არის პირველი ტიპი, მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტი და ასე ვთქვათ, რა კიდევ დამატებითი რისკ ფაქტორები თან ერთვის აი ამ დაავადებას. იმის გამო, რომ დიაბეტის სისხლძარღვთა ათეროსკლეროზს იწვევს, დაავადება საშიშია სხვადასხვა სახის ანთებითი პროცესების, ასევე ეგრეთ წოდებული დიაბეტური ტერფის განვითარების თვალსაზრისითაც. ჩნდება განგრენის განვითარების საფრთხე. ცილოვან, ნახშირწყლოვანი ნაერთები იქმნება, რომლებიც ორგანიზმში ცირკულირებენ და დანიშნულება არ აქვს, ის არ გამოიყენება. ასეთი ნივთიერები აქტიურად მომუშავე ორგანოებში მეტად ლაგდება. სისარული
წუთში 60-ჯერ იკუმშება და ციცარო გაფართოვდება, შევიწროვდება, გაფართოვდება, შევიწროვდება, ამ აკლაგდება ძირითადად და ციცარვებისში მეორე კირის მარილები ემატება და კალციუმის მარილები და ციცარვი ძვალდება, თითქმის ძვლის კონსისტენციას აღწევს. ეს შლის სისხლის მომარაგებას ორგანიზმისას. სისხლის მომარაგების დეფიციტი იწვევს განგრენას და ქსოვილების კვდომას. დაავადება მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ნერვულ სისტემაზე, მას შეუძლია ისეთი ბოჭკოები დააზიანოს, რის შედეგადაც დაავადებულ ადამიანს კიდურები უსუსტდება და შესაძლებელია სრული უმოძრაობის მიზეზიც გახდეს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მედიცინისაც. დღეს ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ რუხაძე სტუმრობს. სწორედ ქალბატონი რუხაძე დაგეხმარებათ უფრო ღრმად გაეცნოთ როგორც დაავადების სირთულეს, ისე პირველადი და მეორადი პრევენციის გზებს. თქვენ ასევე საშუალება გაქვთ დარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 79 25 და თემის ირგვლივ დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონო თამარ და საუბარს პირველივე კითხვით დავიწყებ. ორგანიზმში შაქრის დონის მომატება ნიშნავს თუ არა უკვე იმას, რომ ადამიანი დაავადებულია დიაბეტით და უნდა დაიწყოს თუ არა ზრუნვა დიეტაზე? მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მე ვესალმე ჩვენს მაყურებელს. როგორც შევაჯამოთ, არაჩვეულებრივი რგოლი იყო გაშვებული თქვენი გადაცემის დასაწყისში. მინდა შევაჯამო, რომ შაქრიანი დიაბეტი მსოფლიოს სამედიცინო პრობლემათა შორის ერთ-ერთი მწვავეა. და პირველ რიგში ის განპირობებულია მზარდი რაოდენობით პაციენტთა, რომელსაც აქვს შაქრიანი დიაბეტის ესა თუ ის ფორმა. რასაკვირველია, დიაბეტი ტიპი 2 უფრო მეტად გავრცელებულია დაავადებულთა შორის. და ამ დაავადების ვერაგობა იმაში მდგომარეობს, რომ შეიძლება დიდი ხანი გავიდეს, სანამ დაავადება გამოვლინდება. იმიტომ რომ სიმპტომები, რომელიც შაქრიანი დიაბეტს ახასიათებს, შესაძლებელია წლების განმავლობაში თანდათან ვითარდებოდეს, ადამიანი მას ეგუება და როგორც რაღაც გარკვეულ განსაკუთრებულ ჩილს უკვე მოგვიანებით აღნიშნავს, როდესაც უკვე ადგილი აქვს ამა თუ იმ გართულებას. იმისათვის, რომ დროზე გამოვლინდეს დიაბეტი ადრეულ სტადიაზე, რასაკვირველია, ნებისმიერი სამედიცინო დაწესებულების პოლიკლინიკური ტიპის რასაკვირველია ვალია, რომ პაციენტებს სკრინინგულად გარკვეული სიხშირით გაუკეთეს შაქრის გამოკვლევა სისხლში. ოპერაცია უნდა მიენიჭოს რასაკვირველია იმ რისკის ჯგუფის პაციენტებს, რომელსაც განსაზღვრავს ოჯახის ექიმი ან თერაპევტი. რასაკვირველია, როდესაც შაქრის დონე სისხლში უკვე აღემატება ნორმას, რა ვითარებაშიც არ უნდა იყოს გაზომილი ეს მაჩვენებელი, ეს უკვე ყოველთვის განსაკუთრებული ყურადღების საგანია ექიმის. არის მთელი რიგი გამოკვლევები, რომელიც საშუალებას გვაძლევს დავადგინოთ ადგილი გვაქვს სიმპტომურ ჰიპერგლიკემიასთან, ანუ შაქრის დონის დროებით მომატებასთან, რომელიც მრავალი ფაქტორით შეიძლება იყოს განპირობებული, თუ ეს უკვე დაავადება ან მისი დასაწყისი ადრეული ფორმა. რა სიმპტომებით იწყება დაავადება? როგორ უნდა შეამჩნიოს პაციენტმა, რომ იეჭვოს უფრო სწორად, რომ აქვს შაქრიანი დიაბეტი? შაქრიანი დიაბეტს აქვს გარკვეული სიმპტომები. ძირითადი მათგანი ეს არის: გაძლიერებული წყურვილი, პირის სიმშრალე, გაძლიერებული შარდის გამოყოფა. შესაძლებელია წონაში კლება, თუმცა ეს აბსოლუტური ნიშანი არ არის. სხვადასხვა ტიპის მგრძნობელობის დაქვეითება კიდურებში. შესაძლებელია ეს იყოს თავბრუსხვევით, გაფანტული გონებით, მხედველობის დაქვეითებით. საერთოდ მინდა აღნიშნო, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის დროს ეს სიმპტომები თანდათან ვითარდება და როგორც უკვე წეღამ თქვი, შესაძლებელია მკაფიო სიმპტომის ნიშანი ძალიან გვიან მიიღოს ამან. რა ცვლილებები ხდება ორგანიზმში, როდესაც ინსულინი აღარ გამოიყოფა საჭირო რაოდენობით, ან პირიქით ჭარბი რაოდენობით გამოიყოფა და უკვე შლის ამ ფუნქციებს ორგანიზმში? შაქრიანი დიაბეტის განვითარება რასაკვირველი არის კუჭკუჭა ჯირკვლის და მდგომარეობიდან გამომდინარე. თუ კი გვაქვს საქმე შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1-თან, აქ გვაქვს კუჭკუჭა ჯირკვლის ბეტა უჯრედების რაოდენობის კრიტიკული შემცირება, რაც უკვე ინსულინის გამოყოფაზე მნიშვნელოვნად ამცირებს ინსულინის გამოყოფას და ვითარდება შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1. ხოლო ტიპი 2 დიაბეტის დროს ინსულინის რაოდენობა არ არის აუცილებელი, რომ შემცირებული იყოს, შეიძლება ის იყოს ნორმაში ან პირიქით მომატებული.
ასეთი ამ დროს მაინც ვითარდება დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, მაგრამ მის განვითარებას სულ სხვა მექანიზმი აქვს. ასეთ შემთხვევაში პაციენტს შეიძლება ჰქონდეს ნორმალური სხეულის წონა, ან პირიქით ჭარბად ჰქონდეს ჭარბი წონა, აღინიშნებოდეს. ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია, დაავადების დებიუტის დროს აუცილებელია მკაფიოდ მოხდეს დიაგნოსტირება, არის თუ არა დაავადება და მეორე დაკავშირებულია თუ არა ის ინსულინის რაოდენობის ცვლილებასთან. ეს განაპირობებს მკურნალობის ტაქტიკის შერჩევას. რა მეთოდებით ხდება დიაგნოზის დადგენა? რომელ სტადიაშია, რომელი კატეგორიის აქვს პაციენტს? შაქრიანი დიაბეტის გამოვლენის ყველაზე მარტივი და ესეთი რუტინული გამოკვლევა, ეს არის გლუკოზის განსაზღვრა სისხლში, კაპილარულ სისხლში, რომელიც თანამედროვე მეთოდებით ხორციელდება, ძალიან სწრაფია გლუკომეტრით გლუკოზის დონის განსაზღვრა. თუ კი გვაქვს გამოვლინდება შაქრის დონის მომატება, ამას თან მოჰყვება მთელი რიგი გამოკვლევები, დავადგინოთ არის თუ არა დიაბეტი ჩამოყალიბებული. ესეთი მაჩვენებელი არის გლიკოზირებული ჰემოგლობინი, რომელიც არის უდაო სადიაგნოსტიკო კრიტერიუმი, ხოლო რომელი ტიპის დიაბეტია, ამის განსაზღვრისთვის ვაკეთებს ინსულინის რაოდენობის განსაზღვრას სისხლში და ცეპეპტიდის განსაზღვრას, რაც ინსულინის ერთ-ერთი ცილოვანი ფრაქცია. სოგოთ სიუჟეტიდან გავიგეთ, საკმაოდ საშიში დაავადება. რამდენად სწრაფად ვნებს ორგანოებს თუ ეს არის ხანგრძლივი პროცესი, ან თუ ეგეც დამოკიდებულია თვითონ დიაბეტის ტიპზე? დასაკვირველია, გართულებები ახასიათებს მოუწესრიგებელი შაქრიან დიაბეტს. იმის დამიხედვით, რომელ ტიპ დიაბეტთან გვაქვს საქმე, შესაბამისად გართულებებიც უპირატესად განსხვავდება ერთმანეთისაგან. შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1-ისათვის გამოვლენისთანავე დამახასიათებელი არის დიაბეტის მწვავე გართულებები, ისეთი როგორიც არის კომა, კეტოაციდური, ჰიპერგლიკემიური, ჰიპეროსმოლარული კომა. აი რომ განმარტოთ, რაც ნიშნავს, რომ მაყურებლისთვის მეტად გასაგები იყოს თითოეულ მათგანს. საუბარია სისხლის, სისხლში გლუკოზის მაღალი დონის გამო, რაც ინსულინის რაოდენობის ნაკლებობის გამო ვითარდება, ნივთება და ცვლა მნიშვნელოვნად ირღვევა, რაც იწვევს სისხლში კეტონური სხეულების დაგროვებას. ეს კი არის ძალიან ტოქსიური ნივთიერება, რაც იწვევს ცენტრალური ნერვული სისტემის სხვადასხვა დონის დაზიანებას. ანუ ტიპი 1-ის მქონე პაციენტები მალევე ხდება დიაგნოსტირება ამ დაავადების და ხშირად ეს ხდება კომის გამო. ხოლო შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის განვითარების დროს დაავადების დაწყებიდან მის გამოვლენამდე შეიძლება საკმაოდ დიდი დრო გავიდეს და დაავადება გამოვლინდეს მხოლოდ მაშინ, როცა უკვე გართულებებთან გვაქვს საქმე. მოგვიანებით გართულებებზეა საუბარი. ეს არის რეტინოპათია, ანუ თვალის დიაბეტური დაზიანება, ეს არის ანგიოპათიები, ეს არის ნეიროპათიები და სხვადასხვა მოგვიანებითი გართულებები დიაბეტის. რატომ ჩნდება გვიან და არა თავდაპირველად პირველივე ეტაპზე? რა ცვლილებებს განიცდის ამ დროს ორგანიზმი, რის გამოც ვერ ხერხდება დროულად აღმოაჩინოს პაციენტს, ვერ ახერხებს პაციენტი დროულად შეიტყოს ამ დაავადების შესახებ? თვითონ დაავადების, აი როგორც გითხარით, ტიპი 2 დიაბეტის დროს სიმპტომები თავიდანვე არ არის მკაფიო და შეიძლება ის დიდი ხნის განმავლობაში თანდათან ძლიერდებოდეს, რასაც რასაკვირველია ეგუება ადამიანის ორგანიზმი და როგორც უკვე აღნიშნე, მკაფიო სიმპტომების სახე მათ უფრო გვიან ღებულობენ მკაფიო სიმპტომების სახეს. ამიტომაც ხშირად წლობით მიმდინარეობს დიაბეტი, მაგრამ მხოლოდ რაღაც გართულებების გამო ხდება მათი დიაგნოსტირება. თუმცა პაციენტის მოსახლეობის განათლების დონე საკმაოდ მაღალია და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აქცევს ყურადღებას იმას, რომ რავს განსაკუთრებულად პირის სიმშალე, გაძლიერებული წყურვილი და მიმართავს ექიმს, რომ გამორიცხოს ეს საკმაოდ გავრცელებული დაავადება. ან დაადასტუროს მისი არსებობა. გესტაციური დიაბეტი საკმაოდ გავრცელებულია ორსულებში. რისგან ჩნდება ფეხმძიმე ქალბატონებში ეს შაქრიანი დიაბეტი? გესტაციური შაქრიანი დიაბეტი ვითარდება ორსულობის პერიოდში, გესტაციის სხვადასხვა ადგილებზე. ძალიან ხშირად ეს ვითარდება პირველი ტრიმესტრის დროს. ამ დაავადებას აქვს უფრო მეტად აუტოიმუნური ხასიათი,
და ხდება კუჩქუშა ჯირკვლის უჯბედა უჯრედების დაზიანება კრიტიკულ დონემდე და როდესაც მათი რაოდენობა დაახლოებით 20%-ია უკვე ვითარდება დიაბეტი. გესტაციური დიაბეტი. შესაძლებელია თუ არა ასე დროს დაავადების მართვა და რა რისკები არსებობს ამ შემთხვევაში როგორც დედაზე ასე ნაყოფ? რასაკვირველია, ამ დაავადების მართვა შესაძლებელი და აუცილებელიც არის. ეს აუცილებელია როგორც დედის ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის, ისევე ნაყოფის კარგი სწორი განვითარებისათვის. ორსულობის პერიოდში განვითარებული დიაბეტის მართვა მიმდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ ინსულინით. მაღალ კვალიფიციური ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობით, რომელიც ძალიან მჭიდრო თანამშრომლობს რასაკვირველია მიან გინეკოლოგთან, რასაკვირველია ნაყოფის განვითარებაც განსაკუთრებული მეთვალყურეობის ქვეშ არის. ესეთი ორსული დიაბეტის მქონე ქალები საკმაოდ ხშირად მიმართავენ, ენდოკრინოლოგის უფრო მეტი ყურადღების ქვეშ არიან და მათი დიაბეტის მიმდინარეობის კომპენსაციის ხარისხიც უფრო ხშირად მოწმდება რასაკვირველია, იმიტომ რომ არასწორად მართული დიაბეტი ორსულობის დროს იწვევს როგორც დედის ორგანიზმში ძალიან სერიოზული გართულებებს, ასევე ნაყოფის განვითარებაში სხვადასხვა პრობლემებს. შეიძლება როგორც წესი თუ დიაბეტი არ არის მოწესრიგებული, ბავშვი იბადება სხვადასხვა სახის ნივთებათაცვლის მოშით. ერთ-ერთი მათგანი არის მაკროსომი, დიდი ზომის ნაყოფი და მშობიარობის შემდეგ პერიოდში ნახშირწყლოვანი ცვლის გარკვეული დარღვევებით. ეს სტუმარი მაყურებელი გველოდება ხაზზე და გაითიშა სამწუხაროდ ძალიან, ისევ გავაგრძელებ, რომ შესაძლებელია თუ არა აი ამ პერიოდში ნაყოფსეც გადავიდეს დაავადება. ნაყოფის სწორი განვითარების ერთ-ერთი ესე ვთქვათ აუცილებელი პირობაა ის, რომ დედის დიაბეტი იყოს სწორედ მართული. თუ ორსულობის პერიოდში გლიკოზირებული ჰემოგლობინი ან დიაბეტის კომპენსაციის მაჩვენებელი არის ნორმის ფარგლებში, მაშინ ნაყოფის განვითარების საფრთხე არ ემუქრება. ხშირად დიაბეტის წარმოქმნას უკავშირებენ ძლიერ სტრესს, ნერვიულობას. არის თუ არა კავშირში სტრესი და დაავადება ერთმეორესთან? დიაბეტის გამომწვევი მიზეზები რამოდენიმე მათგანი მკაფიოდ არის გამოყოფილი დიაბეტის განვითარებაში. მაგრამ ბოლომდე ყველა მიზეზი დადგენილი არ არის და სტრესი მართლაც მიჩნეული არის ერთ-ერთ გამშვებ მექანიზმად დიაბეტის გამოვლენაში. მაყურებელი გველოდება, ქალბატონ თამარ, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. რა მაინტერესებს ისიც ინსულინომასთან დაკავშირებს და ინფორმაციას შეგიძლიათ მოგვაწოდოთ, ან მკურნალობან რაიმე მეთოდით შეგიძლიათ ითხრათ, რაც დანერგილია ვთქვათ საქართველოში? გასაგები იყო თქვენთვის? კი. ინსულინომა თვითონ შაქრიანი დიაბეტის არსებობასთან არ არის დაკავშირებული. ეს არის კუჩქუშა ჯირკვლის მოცულობითი წარმონაქმნი, რომელიც ჭარბად გამოყოფს ინსულინს. მკურნალობის მეთოდი არის რასაკვირველია ქირურგიული, რომლის შემდგომ უკვე ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობს ასეთი პაციენტის მოვლა და მართვა. კიდევ ერთი მაყურებელი გვყავს, თუ არ ვცდები ხაზზე. მოგესალმებით. გამარჯობა. შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? ტელევიზორს ჩაუწიეთ, ძალიან გთხოვთ. ბატონო, ჩაუწიეთ. რამდენად დაშვებულია ოპერაციული ჩარევა, ქირურგიული ჩარევა, ბატონო? დიახ, ჩვენ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვაპირებდით საუბარს, მაგრამ რა სახის ქირურგიულ ოპერაციაზეა საუბარი, ხო არ დააზუსტებდა? გაითიშას სამწუხაროდ ძარი, მაგრამ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა, რა ტიპის ქირურგიულ ოპერაციაზე საუბარია? რასაკვირველია, რაზეა კონკრეტულად საუბარი? ეხლა რაღაც ახალკურნალობის ახალ მეთოდებზეა საუბარი, ძალიან არის რამოდენიმე ახალი მეთოდი, რომელიც ჯერ არ არის ევიდენსური, კლინიკური კვლევებით დადასტურებული მათი ეფექტურობა, თუმცა რასაკვირველია ინფორმაციის სახით ჩვენ ეს ინფორმაცია გვაქვს, რომ მიმდინარეობს
ქირურგიული მეთოდების გამოყენების დანერგვა დიაბეტის მკურნალობაში. ან შესაძლებელია ქირურგიულმა ოპერაციამ პრობლემა გადაჭრას დიაბეტის პრობლემას. მე მიჭირს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ რა ოპერაციაზეა კონკრეტულად საუბარი, რომ ვიცოდე უფრო კარგად გაგიმარტავდით მე მიჭირს. აი ინსულინის გამოყოფის აღდგენა, აი ამ უნარის ფუნქციის აღდგენა თუ არის ქირურგიული ჩარევით შესაძლებელი? თუ ეგ ცოტა სხვა კატეგორია. მე ვფიქრობ ცოტა კითხვა არ არის სწორედ დასმული. იმიტომ რომ ერთ-ერთი ახალი მიმართულება დიაბეტის მკურნალობაში ეს არის ღეროვანი უჯრედების ახალშობილის ჭიპლარიდან ღეროვანი უჯრედების აღება და მათი კონსერვირება. და მომავალში უკვე ჯანმრთელობასთან არსებული პრობლემების დროს მათი გამოყენება. აი ამ ნაწილს თუ განვიხილავთ, მართლაც დიაბეტის დროს გამოიყენებენ აი ამ კონსერვირებული ღეროვანი უჯრედების გადანერგვას იგივე ორგანიზმის კუჩქვეშ, რაც გამოიწვევს ანუ დიაბეტის აი ძალიან როგორ ვთქვა, მორჩენას არა, უბრალოდ აღდგენას იმ დარღვევის კუჩქვეშა, რომელმაც დიაბეტი გამოიწვია. კიდევ ერთი მაყურებელი გოლოდება და შემდგომ გავაგრძელოთ. მოგესალმებით, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? სამოცი წლის ქალბატონის და რამდენი არის ნორმა შაქრიანი დიაბეტის? მაინტერესებს ძალიან. მადლობთ შეკითხვისთვის, ძალიან საინტერესო კითხვა. ეს არის დიაგნოსტიკური რასაკვირველია კრიტერიუმი. ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის შაქრის დონე უნდა მერყეობდეს 80-დან 120 მილიგრამ პროცენტამდე. ეს არის ნორმა ნებისმიერი ასაკში. ასაკის და წონის მიუხედავად? რასაკვირველია. კვების რაციონი, რომელსაც ექიმი უდგენს დიაბეტით დაავადებულ პაციენტს, განსხვავდება თუ არა როგორც გამხდარ ისე ჭარბი წონის პაციენტების შემთხვევაში, თუ აქ მიდგომა ინდივიდუალური და განსხვავებულია? დიაბეტის დროს შერჩეული კვების რეჟიმი დამოკიდებულია დიაბეტის ტიპზე. თუ საქმე გვაქვს ტიპი 2 დიაბეტთან, რომელიც მიმდინარეობს ნორმალური ან ჭარბი წონის ფონზე, რასაკვირველია პირველი რიგის ღონისძიება, ეს არის კვების რეჟიმის გარდაქმნა. ჯანსაღი კვების რეკომენდაციებს ვაზობთ პაციენტს, რომლის მიხედვით მან უნდა შეზღუდოს ცხიმოვანი საკვები, ცხელი ცხომისაგან შემსგარი საკვები, სამწუხაროდ ადვილად ათვისებადი ნახშირწყლების შემცველი პროდუქტები, ეს არის აკრძალული დიაბეტის დროს, ტიპი 2 დიაბეტის დროს საუბრობთ ჩვენ. მეორე რიგის ღონისძიება დიაბეტის ტიპი 2 დიაბეტის დროს, ეს არის ფიზიკური აქტივობის ჩართვა. და იმ შემთხვევაში თუ ეს პირველი ორი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არ არის საკმარისად ეფექტური, უკვე ინიშნება სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატები, რომელთა შერჩევაც რასაკვირველია ხდება ინდივიდუალურად პაციენტის მაჩვის ფიზიკალური მონაცემების გათვალისწინებით. რატომ არის ჭარბი წონა ესეთი პრობლემა ამ დაავადებისათვის? ჭარბი წონა ასოცირებული არის ცხიმის ჭარდაგროვებასთან მაჩვის კანქვეში. ცხიმოვანი ქსოვილი არის დეპო, რომელშიც ინსულინი გროვდება. იმის მაგივრად, რომ თავისი ეფექტი განაპირობოს, ის ვერ მუშაობს, ვერ გარდაქმნის ნახშირწყლებს. იმგვარად, რომ კუნთების მიერ იყოს ათვისებული, როგორც ენერგეტიკის წყარო, და დეპოსავით ლაგდება კანქვეშა ცხიმოვან ქსოვილში. შესაბამისად, რაც უფრო მეტია ჭარბი წონა, მით მეტია ინსულინ რეზისტენტობა და შესაბამისად დიაბეტი ვითარდება. კვების რაციონის შედგენისას საკმარისია მხოლოდ ენდოკრინოლოგის მიერ გაწეული რეკომენდაციები, თუ აუცილებელია აქ ჩავრთოთ დიეტოლოგიც? მინდა გითხრათ, რომ საქართველოში რამდენადაც ჩემთვის ცნობილია დიეტოლოგის ლიცენზია, ცალკე არ არსებობს. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დიაბეტიანი პაციენტების მართვაში ძალიან მნიშვნელოვანია, ენდოკრინოლოგებს აქვთ აღებული. და კვების რეჟიმს, როგორც წესი, ენდოკრინოლოგი ადგენს და აძლევს რეკომენდაციას პაციენტს. მაყურებელი გოლოდება, ქალბატონ თამარ, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ტელევიზორს ჩაუწიეთ, ძალიან გთხოვთ. გისმენთ? ალო. შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? სამშვიდობის. მე მაქვს სიმეწონის. მაგრამ შაქრის დიაბეტი მგონი არ მაქვს. ძალიან წავსვამ. დიახ. ერთი გაზარდა.
შეკითხვა რაში მდგომარეობს ბატონო? შეკითხვა რაში მდგომარეობს, რატო ის მიზეზე ხმელა პროდუქტს არ მივიღებ? თუმცა გაქვთ დაავადება. თქვენ ბრძანეთ, ხო? ცუდათ ისმის თქვენი ხმა. დაავადება არ მაქვს, მაგრამ წინათომა რამ იმატებს? გასაგებია თქვენი შეკითხვა ბატონი ბრძანებს რომ არის მძიმეწონიანი, თუმცა არ აქვს დაავადება და არც სითხეს მიიღებს დიდი რაოდენობით, შეიძლება თუ არა ივარაუდოს რომ აქვს შაქრიანი დიაბეტი. მე ვფიქრობ რომ ამ საკითხის კარგად გასარკვევად ჯობია რომ მიმართოს ენდოკრინოლოგს და ჩაიტაროს გამოკვლევები რომელიც ამ მისდას მოკითხებზე ზუსტად გვიპასუხებს. თვითონ თავისთავად ჭარბი წონა ითვლება პრობლემად, რომელსაც მართვა სჭირდება. შესაძლებელია, ანუ არ არის აუცილებელი, რომ აქ დიაბეტი იყოს, თვითონ ჭარბი წონა, არა მარტო დიაბეტის თვალსაზრისით, არამედ სხვა დაავადებებთან კორელაციაშიც არის. ამიტომ სასურველია, რომ ბატონო მიმართოთ თქვენ ექიმს, თერაპევტს ან ენდოკრინოლოგს, რომ აი თქვენს მიერ დასმულ კითხვაზე ჭარბი წონის მიზეზის გამოვლენა და თუ შესაძლებელია რაც უკვე კორექცია მოხდეს. ქალბატონ თამარ, მედიცინა განასხვავებს ფორმებსაც დაავადებებს, ეს არის ადრეული და მოგვიანებითი ფორმები, რით განსხვავდება ერთმანეთისაგან? დიაბეტის გართულებებია საუბარი. დიაბეტის გართულებები არის ადრეული გართულებები და მოგვიანებითი. ადრეული გართულებები ეს არის მწვავე გართულებები ძირითადად. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ ეს გართულებები არის ჰიპერგლიკემიური მდგომარეობა, ეს არის სხვადასხვა სახის კომები, რომელიც მწვავედ ვითარდება და გადაუდებელ ჰოსპიტალურ მკურნალობას საჭიროებენ. მოგვიანებითი გართულებები, ეს უკვე დაკავშირებული არის დიაბეტის ხანგრძლივობასთან და კომპენსაციის ხარისხთან და ისინი ხასიათდებიან უფრო მყარი და მდგრადი, ხშირად შეუქცევადი ცვლილებებით. ანუ დიაბეტის ფონზე ვითარდება სხვა დაავადებებიც, რომელთა გამომწვევი მიზეზი ძირითადად დიაბეტი იყო. ესეთი მოგვიანებითი გართულებები არის რეტინოპათია, ნეფროპათია, ნეიროპათია, მიკრო და მაკროანგიოპათია, რაც უკვე გარდა ენდოკრინოლოგის მართვისა უკვე შესაბამისი სპეციალისტების მართვასაც საჭიროებს. მაყურებელი გველოდება, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? კი ბატონო, მაინტერესებს ტაბლეტური მკურნალობა და ინსულინით მკურნალობა რა შემთხვევაში შეიძლება რომ პაციენტმა დაიწყოს რა მკურნალობა, თქვა ინსულინითა და ან და პირიქით ტაბლეტური მკურნალობით. ზოგიერთ შემთხვევაში მიდიხარ ექიმთან და გეუბნება, არა ინსულინი ეს უკვე ადრეა დაწყებული და არ შეიძლება და ტაბლეტებს გირჩევს. ამ და მიდიხარ მეორე ენდოკრინოლოგთან და ის გირჩევს რომ ქიკნებს დაგიცავს, ასე დაგიცავს და ის ინსულინს ნიშნავს. ნუ ანუ რომელი იცავს, ტაბლეტები თუ ინსულინი? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობ შეკითხვისთვის. ეს კითხვაც მართლაც ძალიან აქტუალურია. რასაკვირველია, ენდოკრინოლოგს შეუძლია ინდივიდუალურად ყოველ პაციენტთან მიმართებაში შეარჩიოს მკურნალობის გარკვეული სქემა. და მადიაბეტის მკურნალობაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ინდივიდუალური მიდგომა დაავადების მკურნალობის მეთოდის შერჩევისათვის. თუმცა დაავადების დასაწყისში მაინც გარკვეული ეტაპები მედიკამენტის დანიშნვამდე უნდა გაიაროს პაციენტმა. გააჩნია იმ მდგომარეობას, რომლითაც მან მიმართა. პირველი მიმართვისას შეიძლება იყოს მწვავე მდგომარეობა, რომელიც გადაუდებლად სამედიკამენტურ მკურნალობას ან ჰოსპიტალიზაციასაც კი საჭიროებს. ხოლო თუ მდგომარეობა გვაძლევს საშუალებას, დღეისთვის არსებული საერთაშორისო გაიდლაინებით, რასაკვირველია ჩვენ მივმართავთ იმ თანმიმდევრობით მკურნალობის სქემას, რომელიც არის საერთაშორისო გაიდებით თქვი რეკომენდირებული. საუბარი არის კვების რეჟიმის გაუმჯობესებაზე, ფიზიკური აქტივობის ჩართვაზე. თუ კი ეს საკმარისი არ არის, მაშინ უკვე მედიკამენტის დანიშნვაზე. რომელი მედიკამენტი დაინიშნოს, ეს უკვე ექიმი თვითონ განსაზღვრავს. არის შემთხვევები, როდესაც მართლაც პირდაპირ ინსულინით ვიწყებთ მკურნალობას. არის შემთხვევები, როდესაც შეგვიძლია ერთი ჯგუფის პრეპარატი დავნიშნოთ, ან მათი კომბინაცია გამოვიყენოთ. ეს არის ძალიან ინდივიდუალური და სამწუხაროდ ზოგადი პასუხი ამ კითხვაზე მე არ მაქვს ამას ექიმი. თუმცა რასაკვირველია გაიდლაინებით სარგებლოთ, იქ არის პირველი, მეორე რიგის დანიშნვის პრეპარატები, რომელიც ალბათ ერთი და იგივე ექიმს უნდა მიმართოთ ყოველ ჯერზე, რომ არ დავარღვიოთ
მინდა გითხრათ ქრონიკული დაავადებების მართვაში საერთოდ სასურველია, რასაკვირველია, რომ ექიმის მეთვალყურეობა გარკვეული თანმიმდევრობით ხორციელდებოდეს. Თუმცა პაციენტს რასაკვირველია, თვითონ შეუძლია უფრო მაღალი კვალიფიკაციის ექიმსაც მიმართოს, ან რაღაც მიზეზის გამო შეიცვალოს ენდოკრინოლოგი. Chronicoli da avadebebis martvashi da matchoris diabetis martvashi ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კომპლაენტობას, იმპლაენტობას, ანუ იმ კონტაქტს, რომელიც პაციენტსა და ექიმს შორის დამყარდა, იმ ნდობას, რომელსაც პაციენტი ექიმს უცხადებს, რათა მკურნალობა იყოს კარგად წარმართული და შედეგიც მიღწეული. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ პირველ ბლოკისთვის განკუთვნილ დრო ამოიწურა. ეთერში რეკლამის დრო მოვიდა, ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. Ელთ კომპანი ვალუტაში დანაზოგზე გთავაზობთ უპრეცენდენტოდ მაღალ საპროცენტო საფერელს 14%. მიიღე მეტი, ვიდრე სხვაგან. Ურემ სოფლიო ჩემპიონატს TV-ში და არ გამოტოვო არც ერთი საინტერესო მომენტი. ჩაერთე დღესვე და მიიღე ერთი თვის სააბონენტო საჩუქრად. Intel-ი და Liberty Bank-ი წარმოგიდგენთ საყოველთაო პროექტს. კომპიუტერი ყველგან და ყველასათვის. ამ ნიშნით ამოიცანით პროექტში მონაწილე ტექნიკის მაღაზია თქვენს რეგიონში. მოიკითხეთ პროდუქცია, რომელზეც ვრცელდება პროექტი და ადგილიდან გაუსვლელად მიიღეთ. საუკეთესო ფასი, განოდების ხელსაყრელი პირობები და დამატებითი სარგებლები თქვენთვის სასურველ ტექნიკაზე. Design City Batumi წარმოგიდგენს შპალერის, ლამინატის, სანტექნიკის, შემრებების, შიდა და გარეკარის, კაფელმეტლახის, საღებავის, ქსოვილებისა და საფარდე აქსესუარების დიდარჩევანს. და რაც მთავარია, თავაზობთ ფასდაკლებას. Design City Batumi, ხარისხი, რომელსაც შემოწმება არ სჭირდება. Batumi, გრიბოედოვის ნომერი 2, 790-20-57-57, www.designcity.gr. შეპეს ეზობებაში 25 ივლისამდე გრძელდება დიდი სეზონური ფასდაკლება. შეკვეთები მიიღება ბინის დიზაინის შესაბამისად რბილავეგზე, საძინებლის, სასადილო ოთახის გარნიტურის, ოფისების, სასტუმროებისა და კაფებარების ლამინატის ნაწარმზე. ზობაბას 17 წლიანი გამოცდილების მქონე საამქროში დაგიმზადებთ ნებისმიერი სირთულის ავეჯს. ასევე საბიტუმო ფასად გთავაზობთ რბილი ავეჯის ქსოვილებისა და დეკორატიული ტყავის დიდარჩევანს. მისამართი ბათუმი აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 1. ხელვა ჩაური მეჯინის წყალი. Telefoni 599-18-17-39. გახსენი ლუდი ყაზბეგი და მოიგე შენთვის სასურველი პრიზები. თამაშდება უამრავი ლუდი, 20 პლანშეტი, 2014 წლის ფეხბურთის ჩემპიონატის ფინალურ მატჩზე დასასწრები ორი ბილეთი და 10 ავტო მანქანა Hyundai Accent. ანგარიშვალდებული თვითმართველობა ინფორმირებული მოქალაქე. კვენს მიერ არჩეული საკრებულოს წევრი ვალდებულია ჩაგაბაროთ ანგარიში განხორციელებული საქმიანობების შესახებ. იყავით აქტიური, გაეცერით ანგარიში და მიიღეთ მონაწილეობა მის საჯარო განხილვებში. პროექტი ხორციელდება აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროგრამის, საქართველოსი საჯარო პოლიტიკის ადვოკატირებისა და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ფარგლებში, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით. მრავალსართულიანი სახლი ზღვის სანაპიროდან 150 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, 500 კვადრატული მეტრის ტყე-პარკი და უფასო საკუთარი ავტოსადგომი. მეგობრობა 2015 გთავაზობთ შესაძლებლობას, უპროცენტო განვადებით შეიძინოთ ბინა ბათუმში. სახლს გააჩნია XPS-ი, თბოდა ჰიდროიზოლაცია. მინიმალური ფართი 50 კვადრატული მეტრიდან იწყება. შავი სამუშაოები დასრულებულია და მსურველებს შეუძლიათ შეიძინონ ფართები უკვე დასრულებულ ბინაში. 1 კვადრატული მეტრის ღირებულება $430-დან იწყება. დაწვრილებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ტელეფონზე 599-27-27, 0422-27-41-27.
ურალის მთების დიდებული ბუნება ამოუწურავი წყაროა სიცოცხლის ენერგიისა და ნამდვილი ჯანმრთელობისა. ამ მთების სამკურნალო ძალა შეზავებულია ბალზამ პრომიოტში და ზეთ ჟივიცაში. ბუნების მიერ მოძებული აღნიშნული პრეპარატები ეფექტურია უამრავი დაავადების წინააღმდეგ: გულსის ხლძართა სისტემის, სახსრების ტკივილის, ვარიკოზის, უჭნაწლავის სხვადასხვა დაავადებების, ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიების, თვალის სნეულებისა და შაქრიანი დიაბეტის დროსაც. ეყავი შეუძლოთ. ტკივოდა სახსრები, არ მძინავდა. აი ხელს ვერ წევდი, ხელსაც ვარ კარგად გწნობ, მივიღე ჟივიცა, პრომიუდი. ეხლა შვიდად ძინავს. თავიდან ვიყავი ძალიან ცუდად, ფეხზე გომა მიჭირდა. მივიღე ზეთი ჟივიცა, დავლიე 5 ბოთლი. ღონეც მომემატაკმა, ყოფილი ვარ, სურვილი მაქვს კიდო დავლიო. აღნიშნული პროდუქტების შეძენა შეგიძლია 1 ივლისს. ბათუმი ზუბალაშვილის 18. ოზურგეთი იოანე პეტრიძის 1. ქობულეთი აღმაშენებლის 388. შეპესეს იკეთეთ, თავაზობთ უამრავი სახის სარემონტო მოსაპირკეთებელ მასალას. ქსელის მაღაზია საწყობებში შეგიძლიათ საბითუმო ფასად შეიძინოთ კაფელი, იატაკის გრანიტი, მეტლახი, MDF-ის კარები, სხვადასხვა სახის კერამიკული ფილები და ლამინირებული პარკეტი, ლამინატი, საშხაპე. მიიღება შეკვეთები ფერის, მოდელისა და ხარისხის შესაბამისად. მისამართი ბათუმი, ორბელიანის 5, საბითუმო ბაზა, ბაგრატიონის 100, პუშკინის 6. სარემონტო მასალების მაღაზია ტაქსელი ოცნების სახლი. გთავაზობთ 200-მდე სახეობის შიდა და გარეკარებს. ნესტგამძლე მაგნეზიუმ ოქსიდის ფილებს, კვარცის, გრანიტის, მარმარილოსა და კერამიკულ ფილებს, ეკოლოგიურად სუფთა უმაღლესი ხარისხის დიოს საღებავებს, ლამინირებულ პარკეტს, წყალგაყვანილობისა და სააბაზონოს მოწყობილობებს და სხვა სამშენებლო მასალებს. დაბალი ფასები, ხარისხიანი პროდუქცია და ხარისხიანი სერვისი. მოიწყეთ თქვენი ოცნების სახლი ჩვენი მასალებით. ოცნების სახლი, ბათუმი, აეროპორტის გზატკეცილი ნომერი 20, პუშკინის 27, აღმაშენებლის 58, ტელეფონი 577-200-300. რიგო კრედიტი ბათუმში, სიახლე, იპოთეკა უკვე 2%, სალომბარდო სესხები 2%. რიგო კრედიტი, გადაიხადე ნაკლები. ირჩევთ ახალავეჭს, აახლებთ ძველავეჭს, ქმნით ახალ დიზაინს. მიიღეთ გადაწყვეტილება ჩვენთან ერთად. ავეჭის მწარმოებელი კომპანია რანდი. 577-45-0020. ელთ კომპანი ვალუტაში დანაზოგზე გთავაზობთ უპრეცენდენტოდ მაღალ საპროცენტო სარგებელს, 14%. მიიღე მეტი, ვიდრე სხვაგან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლახან შემოგვიერთდა. ჩვენ საუბრობთ დაავადებაზე, რომლითაც დღესდღეობით მსოფლიოში 120 მილიონამდე ადამიანია დაავადებული. 2025 წლისთვის კი მედიკოსების პროგნოზით რიცხვი 260 მილიონს მიაღწევს. გადაცემის თემაა შაქრიანი დიაბეტი. აქვე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27-79-25 და დასვათ თემის ირგვლივ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. თქვენს ცნობის მოყვარეობას ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ხაძე დააკმაყოფილებს. გავაგრძელებ ხალბატონ თამარ, ისევ კითხვა პასუხის რეჟიმში თქვენთან საუბარს. წნევის კონტროლი რამდენად აუცილებელია შაქრიანი დიაბეტით დაავადებულმა ადამიანმა აკონტროლოს მუდმივად წნევა და რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? შაქრიანი დიაბეტის დროს მეტნაკლებად სისხლძარღვების დაზიანება რასაკვირველია ვითარდება. რაც უფრო კომპენსირებულია შაქრიანი დიაბეტი მით ნაკლებად, მაგრამ გარკვეული ხარისხით რისკი იმისა, რომ სისხლძარღვანი გართულებები განვითარდეს, რასაკვირველია რჩება. ამიტომ ერთ-ერთი სამიზნე მაჩვენებელი შაქრის დონესთან ერთად, ეს არის არტერიული წნევის დონეც, რასაკვირველია. დღევანდელი, ანუ საერთაშორისო გაიდლაინებით მოწოდებული არის ესეთი ნორმები დიაბეტის მქონე პაციენტში, ის არ უნდა აღემატებოდეს 130-80 მილიმეტრ ვერცხლისწყლის სვეტს, რათა სხვადასხვა სისხლძარღვანი გართულებისაგან, ძირითადად ცერებროვასკულარისგან, ვიყოთ დაცული. დაავადება შეუძლია მხედველობის დაქვეითება. რა კავშირშია ეს ორგანოსთან, ეს დაავადება? რა ცვლილებებს განიცდის ამ დროს ორგანიზმი, როცა უკვე თვალთან მიდგება ჯერი? შაქრიანი დიაბეტის ხანდაზმულობის დადგენის ერთ-ერთი სადიაგნოსტიკო კრიტერიუმი არის, რასაკვირველია, თვალის ფსკერის შესწავლა.
თვალის ფსკერზე სიცხოძარღვების შესწავლა. იმის დამიხედვით არის თუ არა დაზიანება და რა ხარისხის არის, შეგვიძლია ირიბად ვივარაუდოთ შაქრიანი დიაბეტის ხანგრძლივობაზე. ვიმეორებ, მოუწესრიგებელი დიაბეტის ფონზე თვალის ფსკერზე სისხლძარღვებზე ვითარდება სხვადასხვა ხარისხის დაზიანება, რომელსაც რეტინოპათია ეწოდება. მას აქვს სხვადასხვა ხარისხები, შეიძლება იყოს მარტივი დიაბეტური რეტინოპათია და სხვადასხვა ხარისხები, რომელიც პროლიფერაციული რეტინოპათია, ბადურის ჩამოშლა და სრული სიბრმავეც კი გამოიწვევს. რას ნიშნავს მოუწესრიგებელი დიაბეტი მაყურებლისთვის, რომ განმარტოთ ქალბატონი თამარ? საუბარი არის გლიკემიის მაღალი დონე, რომელიც ხანგრძლივად აქვს პაციენტს. რასაკვირველია, ეს არის ის მაჩვენებელი, რომელიც პაციენტს შეუძლია სახლის პირობებში და რუტინული გამოკვლევის თუ ასაცით ჩაატაროს. თუმცა ყველაზე ისეთი მკაფიო ამის მაჩვენებელი არის გლიკოზირებული ჰემოგლობინის განსაცვლა, იმ კონგლომერატული მაჩვენებლის, რომელიც ლაბორატორიის პირობებში ხორციელდება, ზუსტად გვიჩვენებს, თუ რამდენად მოწესრიგებული არის დიაბეტი. გლიკოზირებული ჰემოგლობინის დონეზე აგრეთვე დამოკიდებული არის გართულებების სიხშირე. რაც უფრო მაღალია გლიკოზირებული ჰემოგლობინი, მით უფრო რისკი გართულებების განვითარებისა არის მაღალი. არანაკლებ ვნებს შაქრიანი დიაბეტი გულს იწვევს, გულის ისემიურ დაავადებებს. რა გავლენა აქვს გულზე აი ამ დაავადებას? იწვევს სისხლძარღვების დაზიანებას. გულის სისხლძარღვების დაზიანება, ეს უკვე დიაბეტური მაკროანგიოპათია, გამომდინარე გულის სისხლძარღვების კალიბრიდან. ის იწვევს სისხლძარღვების, მათ შორის კორონარული სისხლძარღვების გარსის დაზიანებას, რაც იწვევს სხვადასხვა ხარისხის სტენოზს და შეიძლება სრული დახშობაც კი გამოიწვევს კორონარული სისხლძარღვების, რაც არის მიზეზი როგორც სტენოკარდიული შეტევების, ასევე მიოკარდიის ინფარქტის განვითარების მიზეზი. მაყურებელი გოლოდება ქალბატონი თამარ, საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ქალბატონი თამარ, შეკითხვა? ბრძანეთ. მე ვარ მისი პაციენტი, თეიმურაზ მითაიშვილი. მე ამ ადამიანმა დამახენა ფეხზე. გააგრძელეთ. ფეხის პროფესიონალი. კითხვა თუ შეიძლება? კითხვა, აი რაც მე დამისწრი, რა ქვია, მაგრამ მე ძალიან ძალიან ფეხზე დავდექი მაგით, რა ქვია, და მე მინდა ამ ადამიანს უთხრა ორი ოდე სიტყვა. ღმერთმა გადლიეროს, ღმერთმა კარგად გამოფოთ. ეს ადამიანი ისეთ ოჯახშია დაბადებული. დიდი მადლობა ბატონო, სამწუხარო თუ კითხვა არა გაქვთ, უნდა დაგემშვიდობოთ. მაპატიეთ. ქალბატონ თამარ, რა პრევენციის რა საშუალებები არსებობს იმისთვის, რომ ავიცილოთ შაქრიანი დიაბეტის დროს სხვადასხვა ორგანოების გნებავთ გულის გართულებები? არ მიყვანოთ საქმე აი ამ ნაბიჯამდე, ამ ეტაპამდე? რასაკვირველია, ყველაზე მნიშვნელოვანია, თუ კი დიაბეტი უკვე განვითარდა, რასაკვირველია მნიშვნელოვანი არის ექიმის იმრჩევების სწორი და ზედმიწევნით შესრულება, რომელიც მკურნალობის განუყოფელი ნაწილია. ეს არის კვების რეჟიმი, რომელიც თავიდან აგვაცილებს არა მარტო შაქრიანი დიაბეტის გართულებებს, არამედ სხვა ნივთიერებების ცვლის დარღვევის სხვა სახეებსაც. ეს არის ფიზიკური აქტივობის რეჟიმის აუცილებელი დაცვა, რომელიც აქვს ჯანსაღი ცხოვრების წესის ნაწილია. ეს არის მედიკამენტური მკურნალობის ზედმიწევნით შესრულება და შედეგის კონტროლი. დიაბეტის მკურნალობაში, ისევე როგორც სხვა ქრონიკული დაავადების მკურნალობაში, აუცილებელი არის არამარტო ვიზიტები, არამარტო მაშინ, როდესაც რაღაც ჩივილები გამწოვდება, არამედ გეგმიური ვიზიტების ჩატარება, რაც გეგმიური გამოკვლევების საფუძველზე მისცემს ექიმს საშუალებას თავიდან ააცილოს, ანუ პრევენცია გააკეთოს იმ გართულებების, რომელიც დიაბეტს ახასიათებს. და თუ კი ეს კომპლაინტობა ექიმსა და პაციენტს შორის არის კარგად განვითარებული, თუ პაციენტი ყველა რეკომენდაციას ასრულებს და ამის ხარჯზე რასაკვირველია შანსი იმისა, რომ დიაბეტი იყოს კომპენსირებული უფრო მაღალია, წლების განმავლობაში დიაბეტის გართულებები შეიძლება იყოს თავიდან აცილებული. დიდი მადლობა. კიდევ ერთი მაყურებელი გვყავს ხაზზე. საღამო მშვიდობისა, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ.
მაინტერესებს ისა 100 ერთეული მაქვს შაქარი და 100 გავიზომე და ისა თუ არის ეს ითვლება შაქრიან დიაბეტად. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობთ შეკითხვისთვის. ალბათ საუბარი 100 მილიგრამ პროცენტზე, ეს არის ნორმა. ანუ როგორც გეტყვით, ნორმა არის 80-დან 120 მილიგრამ პროცენტამდე. დიდი მადლობა. საკმაოდ რთული მახასიათებლებით გამოირჩევა ეს დაავადება და ალბათ ერთ-ერთი მთავარი არის ის, რომ რიგი პროცესები მიმდინარეობს ტკივილის შეგრძნების გარეშე. რა იწვევს აი ამ გაუტკივარების პროცესს? რატო ხდება რა? იგივე წყლულები და სხვა ტკივილის გარეშე. სიცოცხლოვანი დაავადებები. ხან დიაბეტის ხანგრძლივობიდან გამომდინარე, აგრეთვე კომპენსაციის ხარისხიდან გამომდინარე, ერთ-ერთი ადრეული გართულება დიაბეტის ეს არის პერიფერიული ნეიროპათია, რომელსაც ახასიათებს პერიფერიული მგრძნობელობის დაქვეითება. შესაბამისად ის სიმპტომი განსაკუთრებით კი ტკივილის შეგრძნება, სიცივის ან სიცხის შეგრძნება პაციენტს შეიძლება ჰქონდეს გაუკუღმართებული ზუსტად აი ამ დიაბეტის ამ გართულების გამო. შესაბამისად შეიძლება კიდურების ტრავმირება, თუნდაც მიკროტრავმების მიღება ან უფრო დიდი ზომის დაზიანებები პაციენტის შეუმჩნევლად განვითარდეს. ამიტომ დიაბეტის მოვლაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტერფების დათვალიერება, რომელიც ნუ მეტნაკლებად შეიძლება ყოველ დღე ადამიანის თვალის ქვეშ ვერ ხვდებოდეს. საუბარი არის ტერფების დათვალიერება, დიაბეტური ტერფი ეგრეთ წოდებული, ტერფებს შორის დათვალიერება კანის, იმისაც რომ დროზე გამოვლინდეს განსაკუთრებული კანის სიმშრალე, მიკროტრავმები, ნახეთქები, რომელთა დროული მოვლა მისცემს ადამიანს იმის საშუალებას, რომ თავიდან აიცილოს უფრო ღრმა და მნიშვნელოვანი დარღვევები და რასაც შეიძლება ინფექციის ან ტრავმების გავრცელების გამო უფრო სერიოზული გართულებები, რაც დიაბეტური ტერფი ეწოდება, გამოიწვიოს. დიდი მადლობა, ცოტა დასასრულისკენ მიდის უკვე ჩვენი გადაცემა და მინდა რომ რეკომენდაციები მისცეთ მოქალაქეებს, პაციენტებს, რომლებიც არიან არა ან ჯერ კიდევ არ არიან შაქრიანი დიაბეტის მატარებლები, მაგრამ ვიდრე ამ შეკითხვას უპასუხებდეთ, როგორც ცნობილია, ბათუმის რეფერალურ ჰოსპიტალში დიაბეტური სკოლა ფუნქციონირებს. ესეთი რა სკოლა არის? რა ინფორმაციის მიღება შეუძლია დაინტერესებულ პირს თქვენთან? დიაბეტის მქონე პაციენტი დაავადების განვითარებიდან მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა შეეჭიდოს ამ დაავადებას. შესაბამისად პაციენტის განათლება დაავადების ირგვლივ, მისი მოვლის საშუალებების ირგვლივ, იმ სიმპტომების ან რაღაც ნიშნების ირგვლივ, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოს, რასაკვირველია უნდა იყოს სწავლის საგანი. იმისათვის რომ როდესაც შეუძლებელია ექიმთან ყოველდღიური კონტაქტი შეუძლებელია, შესაბამისად პაციენტმა თვითონ უნდა იცოდეს თუ როგორ მართოს ექიმთან მოსვლამდე თავისი დაავადება. შესაბამისად აი ამ სკოლის ფარგლებში სკოლაში მონაწილეობა, სწავლება გაიაროს შეუძლია არამარტო დიაბეტის მქონე ადამიანმა, არამედ მისმა ახლობელმა, მომვლელმა პირმა, ადამიანებმა, რომელსაც შეუძლია რომ ჰქონდეს ურთიერთობა დიაბეტთან, მის გართულებებთან, დიაბეტიან პაციენტთან, რათა გარკვეული გარემო შეუქმნას ოჯახში და ასე შემდეგ. ყურად მანაცის ეს სიმპტომები, რომელიც განსაკუთრებით უნდა მიაქციოს ყურადღება, როცა დიაბეტი პაციენტი გვერდით არის. ამ სკოლაში სწავლება საკმაოდ ეფექტურია. რაც უფრო მეტი იცის ადამიანმა მის დაავადების ირგვლივ, მით უფრო კარგად მართავს მას. ამ სკოლაში იქნება სკოლა ტარდება ჯგუფებში, რომელშიც ვცდილობთ რომ პაციენტები იქნენ ისე თავმოყრილნი, რომ ქონდეთ რაღაც საერთო ინტერესის სფერო, იყვნენ დაახლოებით ასაკით ინტელექტით, რომ ეფექტური იყოს სკოლაში სწავლება. სკრინინგი როგორია? რა წესები უნდა დაიცვას ადამიანმა, რომ არ დაემართოს შაქრიანი დიაბეტი? შეაჯამეთ რამდენიმე წინადადებით და დრო არო? შაქრიანი დიაბეტის თავიდან აცილებისთვის რასაკვირველია, აუცილებელი არის ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვა. საუბარია როგორც კვების რეჟიმზე, ფიზიკური აქტივობა, აუცილებლად ჩვენი სამსახური და დასვენება უნდა იყოს ისე შეთანხმებული, რომ ეს ადამიანს უქმნის კომფორტულ ცხოვრების პირობებს, არ იწოდეს წონაში მასის მომატებას,
რასაკვირველია მაქსიმალურად უნდა იყოს თავიდან აცილებული ფსიქოლოგიური სტრესები. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს იყო გადაცემა მედიცინის საათი სტუდიაში სტუმართან ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ენდოკრინოლოგთან თამარ რუხაძესთან ერთად მე თამარ კეკნაძე ვმუშაობდი აქვე. გეტყვით რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი. მე ორი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის. რჩევები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. რჩევები, რომელიც დაგეხმარებათ ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. ექიმის კონსულტაცია პირდაპირ ეთერში და ამომწურავი პასუხი თქვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე. გადაცემაში მედიცინის საათი 25 არხზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი.